უღირსი მსახურების შესახებ. ლეონისა და ალექსანდრეს დროს ერთმა ღმრთის მოშიშმა მთავარმა პატარა სკვითი ბიჭი იყიდა და კითხვის სასწავლებლად შინ გააყოლა მღვდელს, რომელიც წირვა ლოცვას აღასრულებდა. ღმაწვილმა შეისწავლა წიგნის კითხვა და საჭიროების მიხედვით ეხმარებოდა მღვდელს. 12 წლის რომ გახდა, მთავარმა ჰკითხა: სკვითები ქრისტიანები არიანო? ბავშვმა მიუგო: არა ბატონო, არ არიან. და მგონი, მეც არავარ მონული. მთავარმა გაიკვირო: აბა მოუნათქლავი, როგორ ეზიარები? მე მეგონა რომ ქრისტიანი იყავი და იმიტომ არ ვუშლიდი მღვდელს შენთვის ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მაცოცხლებელი ხორცისა და სისხლის მოცემასო. ღმაწვილმა უთხრა: მე არ ვიცოდი თუ არ შეიძლებოდა. და რომ ხედავდი სხვა ბავშვები ეზიარებოდნენ, მეც მივდიოდი საზიარებლად. მაშინ მოიხმო მთავარმა მღვდელი და უთხრა, რომ ბავშვი მოენათლა. ნათლობის შემდეგ საღვთო ჟამის წირვა ჩაატარეს. ღმაწვილი სანთლით ხელში მივიდა ბატონთან. მან უთხრა: წადი და მღვდელს დაუძახე, რომელმაც მოგნათლაო. ბავშვი წავიდა და ნახა მღვდელი, რომელიც სიწმინდეს იცავდა. მიბრუნდა და უთხრა: ვინც მე მომნათლა, იქ არ არის. თავს გაუკვირდა ასე ჩქარა, როგორ წახვიდოდიო და კვლავ გაგზავნა ბავშვი იმ მღვდლის მოსაყვანად, რომელიც წმინდა ძღვენს იცავდა. დაბრუნდა და უთხრა მთავარს: ვინც მე მომნათლა, ის იქ არ არის. მთავარს ისევ გაუკვირდა: მესამედ გაგზავნა ის ბავშვი და მაინც კვლავ გაუმეორა, რომ მისი მომნათლული მღვდელი იქ არ იყო. განცუფრებულმა მთავარმა ამჯერად სხვა ბავშვები გაგზავნა მღვდლის მოსახმობად. წავიდა ის, ნახა ეკლესიაში მღვდელი, რომელიც სიწმინდეს იცავდა და გადასცა დანაბარება. მღვდელი რომ შევიდა წინამძღვართან, მან ახალ ნათელღებულ ყმაწულს კითხა: რატომ მითხარი, რომ შენი მომნათლული მღვდელი იქ არ იყო? აბა ეს ვინ არის? მაშინ ბავშვმა უპასუხა: მე ამას არ მომნათლი ვარ. ჩემს მომნათლელს ელვასავით პირსახე ჰქონდა და მზესავით ბრწყინავდაო. საღვთო მსახურება იმ საკვირველმა მღვდელმა ჩაატარა. ვიდრე ის წირავდა საღვთო ჟამის წირვის დამთავრებამდე, ეს მღვდელი საყდრის გარეთ ოთხ შავ საშინელ მხეცს ეჭირა ხელფეხ შეკრული და ეკლესიაში როგორ გაიქნებოდა. მე რომ თქვენთან მოვედი ბატონო, თქვენ გამაგზავნეთ ჩემი მომნათლელის მოსახმობად, მაგრამ ის იქ აღარ იყო. ეს რომ მოისმინა ბატონმა, გაუკვირდა და შეეშინდა. მოჰკიდა ხელი მღვდელს, შეიყვანა თავის სალოცავ სენაკში და ჰკითხა: რა სიტყვი ბავშვის ნათქვამზეო? მღვდელი დაემხო მის წინაშე და უთხრა: რადგან ჩემმა უფალმა ღმერთმა არ დაგიფარა, რაც ჩემს თავს არის, მე გეტყვი ბატონო. სამშობლოში რომ ვიყავი, ჩემი სულის მტერმა საფრთხე დამიგო და შევეცოდა. გაიგო ეს ჩემმა ეპისკოპოსმა განმაკანონა და მღვდლობისაგან დამაყენა. ღარები ვიყავი, მღვდლობის გარეშე თავის შენახვას ვერ შევძლებდი და ამიტომ მოვედი აქ. შენ ჩემო ბატონო უცხოობისა და სიგლახაკის გამო შეგებრალე და სახლში მიმირე. მე საცოდავმა დავთრგუნე ჩემი სინდისი, ღმრთის კანონი შეურაცხყავი, დავივიწყე საუკუნო საშინელი სატანჯველი და დღემდე უღირსად მსახურებდი. მაგრამ რადგან ღმერთმა მამხილა, აღარ ვარ ღირსი ბატონო, რომ შემოგხედო. ეს რომ მოისმინა მთავარმა უთხრა: ჰოი კაცო, შენთვის უმჯობესი იქნებოდა ხმელი პური გეჭამა ამ წუთი სოფელში, ვიდრე ღმრთის მცნება ფეხქვეშ გაკეთება და შეუხებელ საშინელ საიდუმლოთა მიმართ კადნიერება არ გამოგეჩინა. რადგან ამაზე ამბობ საღმრთო მოციქული, გული უთქვამს და ანგელოსთა ჭვირობად. რის მიმართაც ანგელოზებს ასეთი გრძალულება აქვთ, შენისთანა უღირსი როგორი ჩენს კადნიერებს. მაგრამ რადგან უფალი ჩვენი კასტმოყვარეა და შეიწყნარებს ჭეშმარიტად მონანულებს, წადი მონასტერში და ცხოვრების ბოლომდე მტკიცე დინანე, რადგან მოგიტევოს ღმერთმა შენი უღირსება. ფიქრობ, რომ არ არსებობს იმაზე დიდი ცოდვა, ვიდრე რომ მღვდელი უღირსია და
კადნიერდება ღმრთისადმი სხვებშეწირვა აღასრულოს. უთხრა ეს მთავარმა და გაგზავნა მონასტერში მოსანანიებლად. უკუნითი უკუნისამდე დიდება ჩვენს ღმერთს, რომელსაც უნდა ყველა სხონება. ამინ.